Supliuvorsko bit Dragoli Gaetana, Francesco Totti, bravo! Dragoli Gaetana, Totti, შესანიშნავი დარტყმით, ცოტა მომატებული კი ატონაში, მაგრამ თან ცოტა ხო არ იჩქარა, პრინციპში წასვლა, ალბათ ბევრი გაიფიქრებს ამას, მაგრამ ალბათ არა. ვინც ადვენებდა სერიას, მატჩებს თვალყურს, უკვე მოსული იყო მისი აი დიდი ფეხბურთიდან წასვლის დრო, მაგრამ აი ესეთ თამაშებში მისი მონაწილეობა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მნიშვნელოვანი და კარგია. ტოტის მორიგი გოლის შედევრი. პირველად გადის გავიდა მოედანზე თბილისში ტოტი 29 სექტემბერს. აი ამ შეხვედრაში მას შემდეგ რაც აქტიურ ფეხბურთს თავი დაანება. დიალური დარტყმა, აბიატი. იმედგაცრუებულმა გააყოლა გურცთვალი. ტიანა აბიატი, შევჩენკო.